მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ოშო ძენ ტარო, რომელიც ყველას გვიყვარს, მაგრამ დიდი ხანია რაღაცნაირად არ მიმართავს ოშო ძენ ტაროსთვის. ერთი წამით ვიღაცა მომწერა. ხო. ესე იგი, ყველა ვიდეოში ჩვენ ვსაუბრობთ პარტნიორზე, ფინანსებზე, ურთიერთობებზე, გაბუტვაზე, პაუზაზე, ურთიერთობის პაუზაზე, გაგრძელებაზე, არ გაგრძელებაზე, მის დაბრუნებაზე, არ დაბრუნებაზე, გამგზავრებაზე საზღვარგარეთ და თქვენ შანაფიქრებზე, მაგრამ ძალიან ცოტას ვსაუბრობთ თუ როგორ და რა მდგომარეობაშია თქვენი სული. მენტალურად რას განიცდით? რა ეტაპზე ხართ? თქვენი სული განვითარების რა ეტაპზეა? რა პალასას გადიხართ? რა გზას გადიხართ? ანუ მიგიყვანთ თუ არა თქვენი გზა აზრამდე, აი ამ განწყობით, აი ამ ფიქრებით, რა ფიქრებით გაქვთ თქვენ ეხლა? რაზედაც ფიქრობთ, როგორც აზროვნებთ, როგორც ფიქრობთ, აი ამ ფიქრებით, აი ამ განწყობით მიხვალთ თუ არა აზრამდე? ანუ ეს რას ნიშნავს? გახვალთ თუ არა სამშვიდობო გზაზე? დაძლევთ თუ არა ამ პრობლემებს, რომელიც თქვენ გაქვთ ეხლა ან ჰქონდათ? აწმო, წარსული, აწმო და მომავალი. აი ესე. მოდით ვკითხოთ ოშო ძენ ტაროს, როგორ ხედავთ თქვენ წარსულში? თუმცა წარსულს რაღა მნიშვნელობა აქვს, როცა წარსული გვემკვდარია, ხო? წარსული, აწმო და მომავალი. მაგრამ ისე შევეხოთ მაინც. გაკვრით, შევეხოთ წარსულსაც, რამდენადაც გარკვეულწილად წარსულზე დგას ჩვენი აწმყოც და მომავალიც. და წარსულზეა დამოკიდებული კიდე ჩვენი სულიერი განვითარება, ის განსაცდელები, რომელიც ჩვენ გავიარეთ. ეს ყველაფერი არის წარსულში. ვიღაცა მიგვატოვა, ვიღაცამ ზურგი შეგვაქცია, ვიღაცა მოგვატყუა, ვიღაცამ ფული დაგვცინცლა, აღარ დაგვიბრუნა ფული და ასე შემდეგ, ვიღაცამ გვიღალატა, ვიღაცამ ზურგს უკრან ჩვენზე იჭორავა და გაგვანადგურა, ხო, დაგვინგრია ცხოვრება. ხო, არიან ასეთი ადამიანები, ხო, რამდენიც გინდათ იმდენია, მაგრამ ეს ყველაფერი მოხდა უკვე წარსულში. რაღაცნაირად მოვდივართ ჩვენ ახლა ამ წარსულიდან, დავდექით ფეხზე ასე თუ ისე და გრძელდება ცხოვრება. ხო, ესეა. დამეთანხმებით, გრძელდება ცხოვრება. ვინაიდან თქვენ ახლა მიყურებთ, ესე იგი გრძელდება. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვისაც გაინტერესებთ თუ როგორ ხედავთ ოშო ძენ ტარო თქვენ ამ გაჭირვებული წარსულიდან გამოსულს, როგორ ხედავთ, როგორ გაძლიერებულს ხედავთ, როგორ ბედნიერს ხედავთ, ან უკმაყოფილოს, ნუ რა ვიცი, გააჩნია ახლა როგორ შეძლებთ თქვენ ამ წარსულიდან გამოსვლას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი გამოვიდეს მთლიანად აზრობრივად წარსულიდან. თქვენ უნდა შეიგნოთ, რომ წარსული მოხვდა უკვე, ვсё, მორჩა. ჩაკეტეთ უჯრაში და მიკეტეთ უჯრა. დასრულდა ყველაფერი. იწყება ახალი ცხოვრება. აღარ გამოეკიდოთ არავის რა, არ გამოეკიდოთ არ თუ წასვლა უდო და წავიდეს. და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ ერთი, როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო ეხლა? როგორ ხედავთ? აბა ვნახოთ ერთი, ვინ არის ის, ვიზედაც ვსაუბრობ ამდენს. თქვენ ჩანხართ ადამიანი, რომელიც ძალიან რისკიანი ხართ, იცით? ეთამაშებით ცეცხლს, ყოველ შემთხვევაში გიყვარდათ ცეცხლთან თამაში. ძალიან რისკიანი ნაბიჯები, სამყაროს უყვარხართ, სასაულად უყვარხართ, იმიტომ რომ თქვენი ნაბიჯები, მიუხედავად იმისა, რომ რისკიანი იყო და ცეცხლს ეთამაშებოდით, მაინც როიტყვენ აი ესე ხელისგულზე გადაყავდით, გესმით? ნახეთ, ნახეთ. ფრინავი ხალიჩები თუ რაღაცა ფრინავი რაღაც ლოდებია, ხო? ერთი ნაწილიდან მეორეზე ხტებით, მეორე ნაწილიდან მესამეზე ხტებით და არ ვარდებით ქვემოთ, ხო გესმით? არ ვარდებით, რატომ? იმიტომ რომ სამყარო შეწევნა გაქვთ. გიხარიათ ცხოვრება, სილაღე, ბედნიერია ეს ადამიანი, ნახეთ როგორი სახეა, ბედნიერი. თქვენ სიყვარულით სავსე გაქვთ გული და ზუსტად აი ეს არის ის ძალა, რომელიც თქვენ გტოვებთ, ასე ვთქვათ, ამ პოზიტივში, ამ ბედნიერებაში. ყველაფერი დამთავრდა, ცუდი, წარსულშია. მიუხედავად იმისა, რომ
თქვენ აი ესეთ სარისკო ნაბიჯებს გავდით ხო, მაინც გიცავდათ თქვენ სამყარო ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, იმიტომ რომ თქვენ არ იყავით დასაღუპი ადამიანი. თქვენი სანებს სამყარო უფრთხილდება და უგზავნის აი ამისანა განსაცდელებს, ასეთ გამოცდებს, ასეთ გაკვეთილებს, სამყაროს მიერ გაკვეთილებს, იმიტომ რომ თქვენგან არის საშუალება რომ მივიღოთ განვითარებული მენტალურად განვითარებული ადამიანი. სამყაროს მეტი კი არაფერი არ უნდა. სამყარო აგროვებს მენტალურად განვითარებულ ადამიანებს, სულიერად განვითარებულ ადამიანებს. ხოლო ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, მატერიალური ინტერესებით არიან დაინტერესებულები და დაკავებულები და წელსქვევით სიამოვნებით არიან დაკავებულები, ამათვის არც კი ხარჯავს დროს. ესენი არიან ნამდვილი მიწიშვილები, დაიხოცებიან და მიწად იქცევიან. ხოლო აი ასეთი ადამიანები, რომლებიც სავსე არიან სიყვარულით, უყვართ მოყვასი, უყვართ თავსაკუთარი მტერიც კი, აი თქვენ კი გიფრთხილდებათ სამყარო სასწაულად. მართალია გიგზავნით განსაცდელებს, მაგრამ ნუ გაბრაზდებით რა, ნუ გაუბრაზდებით ღმერთს და სამყაროს და ნუ ითყვით, რომ ღმერთი სადიყო, რომ მე ახლა ასეთ განსაცდელში ჩამაგდო. ეს არასოდეს არ თქვათ. სწორედაც განსაცდელში რო ჩაგაგდოთ, აი ყველაზე ახლოს არის ღმერთი მაშინ თქვენთან. გაგვირდებათ, როგორ მოიქცევით. რა ნიშანზე ჩააბარებთ იმ გამოცდას, იმ განსაცდელს, იცით თქვენ? შეიძლება ეხლა რასაც მე ვამბობ, თქვენთვის ცოტა გაუგებარია და გინდათ უფრო ბედნიერად ცხოვრება, მაგალითად როგორც ის ცხოვრობს ლეილა, ნინა, რა ვიცი მე, სახელებს ისე ვამბობ რა, მაგალითად ისვის მომყავს. მაგრამ დამიჯერეთ მე თქვენ, რომ აი ისინი, ვინც ესე არხეინად ცხოვრობენ, სამყაროს ყავს მივიწყებული და როცა დასჭირდებათ ღვთის დახმარება, მაშინ არ ექნებათ დახმარება სამყაროდან, ხო ხვდებით? ისინი ყოველთვის იქნებიან ფულზე დამოკიდებულები და დარჩებიან აი ასე. თქვენ კი სხვანაირად მოგემართებათ ხელი, ღვთიური ენერგიებით, ზეციური კოსმიური მადლით. რომელი ჯობია, ღვთის მადლი თუ მიწიერი რაღაც სიამენი? ღვთის მადლში შედის ეს ყველაფერი, მიწიერი სიამენიც. ღმერთმა უნდა განსაჯოს თქვენ რა გჭირდებათ და რა არ გჭირდებათ და როდის გჭირდებათ. შეიძლება ისეთ ასაკში მოგივლინოთ ღმერთმა. ზოგჯერ სამყარო გვარგუნებს ხოლმე რაღაც დიდ თანხას და თქვენ გონიათ ეს კარგია? შეიძლება თქვენ ძალიან გაგიხარდეთ, ძალიან, რომ აუ რა ბედნიერი ვარ და მოდი მე ამ ფულით ამას ვიყიდი და იმ, ნუ გეხარიათ. იმ ფულის მიღმა არის დიდი დაკვირვება, რომ იცოდეთ, დიდ გამოცდას გადიხართ თქვენ. აბა როგორ მიიღებთ თქვენ ამ დიდ ფულს? აბა როგორ გამოიყენებთ? ხომ არ გათავხედდებით? ხომ არ გაამპარტავნდებით? ხომ არ დაუწყებთ ადამიანს ზევიდან ყურებას? ანდა რა შეიძენთ? ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ ზოგჯერ ადამიანს რომ მოუვლენ სამყარო ღმერთი ფულს, ეს ხშირ შემთხვევაში არის მისი გამოცდა. გამოცდას გიგზავნით, როგორ ჩააბარებთ ამ გამოცდას. შეიძლება ამ გამოცდამ თქვენი სული დაღუპოს, ან შეიძლება პირიქით ძალიან ჭკვიანურად გამოიყენოთ. აი სწორედ ეს არის, როცა ადამიანი ჭკვიანურად გამოიყენებს რაღაცა საშუალებას, რომ ეს მოდის ღვთისგან, კოსმოსისგან, ხო, ის არის ღვთის მადლი და ეს არის გონიერი ადამიანი, ჭკვიანურად გამოიყენებს. ხოლო ადამიანი, რომელიც ნარკოტიკს იყიდის, სასმელში ჩაიხრჩება, რაღაცა უკუღმართულ გზებს დაადგება, ტოტალიზატორში ითამაშებს, ეს რა თქმა უნდა არის უზარმაზარი გამოცდა ამ პიროვნების და რა თქმა უნდა ეს ცუდად დამთავრდება. ეჭვიარგებარებოდეთ და ცუდად დაუმთავრდება მას. აი ასეთ გამოცდებს გვიტარებს ჩვენ სამყარო. მეც მქონია ასეთი გამოცდა, ალბათ თქვენც ქონიათ. გამოცდების გარეშე ჩვენ ვერ ვსწავლობთ სამწუხაროდ ჭკუას. მარტო მშობლების დარიგება არ არის საკმარისი. თუ თვითონ არ გამოვცადეთ ჩვენს თავზე, ისე კარგად ვერ ვსწავლობთ. სამწუხაროდ ესეა. მოკლედ აქ ჩანხართ თქვენ აი ესეთი სიყვარულით სავსე ადამიანი, რომელიც სამყაროს ძალიან ძალიან უყვარს.
და თქვენ შეიძლება იყოს აი ხელისგულზე გადაყავხართ და მიუღედავად იმისა, ბევრი წინააღმდეგობისა, ბევრი დარდისა, ბევრი ტირილისა, ბევრი ცრემლისა, თქვენ მოხვედით აქამდე და სამყარო მოგიყვანათ ეს. ღვთისმადლა მოგიყვანათ. თქვენ დასაღუპი არ იყავით, გადარჩით ერთს, მეორეს, მესამეს, შეიძლება ჭაობში ჩახვედით და ამოხვედით კიდევაც ისე, რომ დაიფერთხეთ ტანი და სუფთა ხართ. გესმით? სხეული რომ ისურება, თავარია სული არ დაისვაროს და სული არ გაფუჭდეს. თორე ჭურჭელს რაღაცნაირად დაუბანთ. ხო გესმით? სულს უნდა გაუფრთხილდეთ. სულიდან იხრწნება სხეულიც. ამიტომ სულს გაუფრთხილდით. აქ ჩანხართ თქვენ ეხლა ამ ეტაპზე, როგორც ცეცხლის დედოფალი, აი ეს ქველმოქმედი, ძალიან კეთილი. თქვენზე გადმოვა დიდი მადლი ღვთისა, შეიძლება უკვე არის ეს. ბევრი დიდი შანსები გეძლევათ. ძალიან დიდი შანსი გეძლევათ, რომ თქვენ იყოთ უმდიდრესი ადამიანი, მინდა გითხრათ, ფინანსურად გამართული წელში. თქვენი ბიზნესი, თქვენი საქმე. და იმედია, რომ აი ეხლა, აი ამ გამოცდების ფონზე, რაც თქვენ გაგივლიათ ცხოვრებაში, იქნებით ნამდვილი, სიკეთით სავსე ადამიანი, ქველმოქმედი, სხვების გაჭირებაში ყოფების დამხმარე და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ ერთი მომავალს, როგორ ხედავს თქვენსას. მიგიყვანთ ეს გზად აზრამდე? ვნახოთ. მიგიყვანთ ეს გზად აზრამდე? ეს წინადადება ძალიან მომწონს, ეს გამოთქმა ძალიან მომწონს, ეს არის ფილმიდან მონანიება. მიგიყვანთ ეს გზად აზრამდე? აი მაგაშია საქმე, როცა ადამიანი სწორად ცხოვრობს, როცა გონივრულად ცხოვრობს, როცა ქრისტიანულად ცხოვრობს, ხო, ის მივა ტაძრამდე. ხოლო როცა გადაუხოს გზიდან, საეჭოა, რომ ის მივიდეს ტაძრამდე. ანუ ცხონდეს, ხო გესმით? საეჭოა, რომ ცხონდეს ეს ადამიანი. მოდით ნახოთ ახლა თქვენი გზა, პალასა ეგრეთ წოდებული. რა გზით მიდიხართ? რა გზით მიდიხართ? მდუმარება ჩანს. მდუმარება ჩანს. გაღიზიანებული ხართ, ძალიან გამოფიტული ხართ, ძალიან დაღლილი ხართ ცხოვრებისგან. ძალიან დაღლილი ადამიანი იყურება აქ. უამრავი მცდარი და ძალიან ისეთი უსარგებლო აზრები გაქვთ გონებაში და გიტრიალებთ ტვინში. ეს აზრები უნდა გაფერთხოთ და გაუშვათ, იმიტომ რომ სულ წარსულის მოგონებებია მეტი წილი. სულ წარსულის, რომელიც უკვე აღარ გამოგადგებათ. მარტო როგორც გამოცდილება, აი ისე მიიღეთ და დანარჩენი გაუშვით. როგორც აი წვენს რომ გავწურავთ, ხო? და რაღაცა ჩენჩორო დარჩება მარლაში. იმას ხო ვყრით, ხო? და წვენს კი ვღებულოთ. აი რაც არის სასარგებლო, ის უნდა დატოვოთ თქვენთვის და დანარჩენი გადაყარეთ. და კიდევ ჩანს ბევრი ფიქრი. არ გინდათ რა ბევრი ფიქრი რა? ეს ფიქრი დარწმუნებული ვარ სულ წარსულის ირგვლივ ტრიალებს. აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. აიღეთ ერთი რვეული და დახაზეთ წარსული, თუ როგორ გითხრათ, წარსულის ფიქრები, ხო? დილა შუადღე საღამო, დილა შუადღე საღამო. და რა აზრებიც მოგივათ ჩაწერეთ. აი მაგათად დილით რომ ადექით, აი ეს აზრები მოგივიდათ თავში. შუა დღისას ამაზე ფიქრობდით, ამაზე, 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 ამ დროს და ამ დროს, ხო? დროები მიუწერეთ დილა შუა დღის საღამოს და საღამოს კიდე ამაზე ვფიქრობდი, ძილისინ ამაზე ვფიქრობდი, აი ეს ყველაფერი ჩამოწერეთ. ბოლოს გადახედეთ, რამდენი არის უარყოფითი ფიქრები და რამდენი არის საშინელი ფიქრები, გაოცდებით. აი ამ ფიქრებს მიაქვს ჩვენი ენერგია. ეს ქვლის, ეს ქვიდავს უაზრო ფიქრები და ეს ყველა ფიქრი არის წარსულში, წარსულის ირგვლივ ტრიალებს. ერთი რო გაგახსენდებათ ცუდი, მერე მეორე მოყვება, მეორეს მესამე, მესამეს მეოთხე. ხო, აი აქ ჩანს ის, რომ თქვენ ქვიდავთ თქვენი ფიქრები. შემდეგ ვნახოთ ახლა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი არის ძალიან ჰარმონიული, ჰარმონიზირებული სამყაროსთან ერთად. თქვენ ასე ვთქვათ, ქმნით თქვენს მომავალს ძალიან ჰარმონიულს, მშვიდს, წყნარს და კმაყოფილი ხართ თქვენ. კმაყოფილი, აი ამას ქვია, რომ ვამბობ ხოლმე, თქვენს ხელთაა თქვენი მომავალი, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორები.
აი ეს არის გონიერი ადამიანი, თქვენ გელოდებათ რაღაცნაირად დიდი ბედნიერება, დიდი წარმატება, ღვთისმადლი, რომ ეს ბრჭყვიალებს რაღაცა ძვირფასი ქვებივით მოფრინავს რაღაცა ციდან. და თქვენი ჰარმონია, სულიერი 10 რიცხვი, ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი ეტაპი. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, ჩემო მეგობრებო. უფრო ზუსტი პერსონალური ინფორმაციისთვის დამირეკეთ 599577383. ვიმეორებ 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, ჩავუსხდეთ ტაროს და ვესაუბროთ თქვენზე და გავიგოთ ინფორმაციები თქვენს მომავალზე, აწმყოზე. რა უნდა ქნათ, როგორ უნდა მოიქცეთ, რა ნაბიჯები უნდა გადადგათ. აი ესე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები. გამოწერის გვერდზე არის ზარი, ზარის ნიშანი, ისიც გააქტიურეთ, რომ მოგივიდეთ შეტყობინება, როცა მე საჯარო გაშლას ავტვირთავ ხოლმე. ან პირდაპირ ჩართვა როცა გვექნება. აი ზანზალაკი მონიშნეთ, გააქტიურეთ. მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.